სახელით ამამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არ ღმერთი ღმერთმა დააგლოცოთ ღმერთმა გააგახაროთ ის კურთხევა წყალობა მადლი და სიკეთე ღმერთმა არ მოგაყოს დალაცულები და ბედნიერი და გახარებულები ყავით კიდევ ისე მადლობით მინდა დავიწყოთ დღევანდელი ჩემი ქადაგება მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ რომ აი ამ ყინვაში ამ სიცივეში მოდიხართ ესტრები ღვთისახურებას ეს ძალიან მნიშვნელოვანია და თვითონ თქვენ დაგას ღმერთმა შეგიწიროთ ამ სიცივეში ამ ყინვაში მოსვა ძალიან მეორე ადამიანი გარეთ გას ყინვაში ტაძარშიც არა კარგი მდგომარეობა ტაძარში ძალიან ყინავს და ბარძნებს გვიყინება ხოლმე ხელები მდერაც სიცივია ტაძარშიც და გაგახაროთ ღმერთმა რომ იცით რომ მოხვათ ამ ტაძარში არ დახვდებათ აქ გარეგნულად ანუ თბილი გარემო მაგრამ სულიერად ძალიან თბილი გარემო ხდებათ ყველა თქვენგანს იმიტომ რომ წირვა გელოდებათ ღვთის სიტყვა გელოდებათ აქ ტაძარში მოსასვენა და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მოდიხართ თქვენ ამ სახურებას ღვთისახურებას ესწრები და ღვთის სიტყვას ისმენთ ეკლესიაში და ძალიან მნიშვნელოვანია ეს და მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ ყველას და ალოცულები და გახარებულები გამყოფოთ ღმერთმა ყველა სიტყვა რომელიც ამ ტაძარში ითქმის ღვთისახურების დროს ღმერთმა სახში გაგატანოთ თქვენ გულებში დაითესოთ ეს სიტყვები და თქვენი გულებიდან მე ამ სიტყვებმა თავისი ნაყოფი გამოიღონ მე რომელიც ამ ტაძარში ითქმის და ღვთის კურთხევა წყალობა მადლი და სიკეთე ღმერთმა არ მოგაყოს ჩვენს გალობლებს მინდა მადლობა გადაუხადო ამ საოცარი გალობისთვის ჩვენი სტიქაროსნები მინდა დავლოც რომელიც თქვენ მოსახსენებელს კითხულობენ ჩვენი მედავითნები მინდა დავლოცო ჩვენი მოძღვრები მინდა დავლოცო თითოეულ თქვენ დაგანი მინდა დავლოცო და მადლობა თითოეულ თქვენ დაგანს და ღმერთის მადლი კურთხევა წყალობა სიკეთე ღმერთმა არ მოგაყოთ რაც შეეხება დღევანდელს ჩვენ ეს სახარება რომელიც დღეს იყო წაკითხული ძალიან ბევრი გავგვიმართავს ბევრი გვისაუბრი ამ სახარებაზე ძალიან მნიშვნელოვანი სახარება ერთ-ერთი უნიშნული სახარების ყველა სხვა ძალიან მნიშვნელოვანია და ესეც ერთ-ერთი უმთავრესი სახარება უნიშნულოვანი სახარება როდესაც მაცხოვარი იგავს უყვება ებრაელებს მიმართავს და იგავით უყვება ეუნება რომ ერთ-ერთმა ადამიანმა თავის სახში სუფრა გაშალა და მოიწვია ადამიანები რომ მის სუფრაზე მოსულიყვნენ და გააგზავნა თავის მხლებლები რომ წასულიყვნენ და შეეტყობინებინათ მათთვის რომ სუფრა მზად იყო უკვე და მოდით მე თქვენ გეპატიჟებით რომ ეს სუფრა თქვენთვისაა გამზდებული ერთმა ადამიანმა უთხრა რომ მეო მიწა შევიძინეო მიწა ვიყიდეო და გთხოვო რომ გამანთავისუფლეო სუფრიდანო ვერ მოვალო სუფრაზეო იმიტომ რომ მიწა მიდა ის მიწა ნახო შევხედო როგორი მიწა იმიტომ რომ იცით რომ პალესტინაში მიწა ძალიან რთული მოსაპოვებელი იყო და ძალიან რთული იყო და თან ძალიან ნაყოფიერი მიწა იყო და თავის მიწის ანახავა წავიდა და გთხოვო რომ გამიშიო რომ ჩემი მიწა ნახო მეორე მუთხა რომ ძალიან დიდი ბოდიშიო მეც ვერ მოვალო დღეს სუფრაზეო შენ დაპატიჟებულ სუფრაზე იმიტომ რომ მეო ხარები ვიყიდეო და მინდა რომ ჩემი ხარები გამოცადო როგორ მუშაობენო და როგორ ეს როგორი ძალა აქვს ჩემ ხარებსო და მინდა რომ ესენი გამოცადო სამუშაოდ მესამე მეო ცოლი მოვიყვანეო და ამიტომ ძალიან დიდი ბოდიშიო და ვერ მოვალო შენთან სუფრაზეო და მე აგერ ცოლი მოვიყვან და ჩემის ბედნიერება მაქვსო ჩემი სიხარული მაქვს და შენთან მოსვლა არ მინდაო და წარმოიდგინე ყველა მუთხრა ადამიანს ვინც მათთვის სუფრა გააწყო ყველა მუთხრა ვარ ვინ არის ადამიანი ეს ადამიანი არის ღმერთი ვინც ყველა ადამიანს იხმობს თავისთან თავის წიაღში ის ვინც გამოაგზავნა იყო უფალი ჩვენი იესო ქრისტე რომელიც მოუწოდებდა ადამიანებს რომ ღვთის წიაღში მოსულიყვნენ ადამიანები დაბრუნებულიყვნენ და იცით თქვენ ქრისტეს სიტყვები რომ ის ეუბნებოდა რომ მოახლოებულ არ სასუფეველიც სათა და განემზადენით მოემზადეთ იმიტომ რომ მოემზადეთ ღმერთთან შესახვედრად ადამიანები ვინც ამიზეს იგონებენ ზოგმა თქვა რომ მე მიწა მაქვს და რა ვქნახა უნდა გადავზო მარს ადამიანი ვინც აი ჩვენთანაც სამრევლოში ძალიან ბევრი ადამიანი ესეთი რომ იცი რა ძალიან ბევრი მიზეზი აქვს მას რომ კვირას წირვაზე არ მოვიდეს იმიტომ რომ საზრუნავი ძალიან ბევრი აქვს საშრომი ძალიან ბევრია უამრავი რაღაცა მიზეზი აქვს ადამიანს და ამ მიზეზების გამო ძალიან ბევრი ადამიანი აკლდება ღვთის მსახურებას აკლდება ადამიანი ღვთის წირვას აკლებს საკუთარ თავს სამაც რომელიც ახლა დღეს თქვენ მიიღეთ ახლა დღეს ხო რამდე თქვენგანს გაუჭირდა დილით ახლა სახლიდან გამოსვლა რომ ღვთისახურებას დასწრებოდა ფიქრობდა იმაზე რომ ახლა ძალიან გავიყინები ყინვა ფეხები გამეყინება ხელები ძალიან რთული იქნება მაგრამ ბოლოს რაღაცა მაინც გძლიათ საკუთარმა თავმა საკუთარმა სულმა და წამოხედეთ ღვთისახურებას და დღეს როგორი ბედნიერები ხართ რომ ღვთისახურებას დაესწარით ძალიან ბევრი დღეს წირვაზე ვერ წამოვიდა მოაკლო საკუთარი თავი ამ მადლს ადამიანი როგორ არის ესე ყოველდღე ადამიანი საკუთარ თავს აკლებს მადლს ღვთის წყალობა საკუთარ თავს და ადამიანი იტოვებს ამ ყველაფრის გარეს საკუთარ თავს ადამიანი რომელმაც სოლი მოიყვანაო ვისგავს ესე განმარტავს იონოქროპირის განმარტება იყო საოცარი განმარტება და ეს 18 სამბოს იონოქროპირი ეს სოლი რომ მოიყვანა არის ადამიანიო სოლის მოყვანაში რა არის ცუდი პირიქით ოჯახის შექმნა ძალიან მნიშვნელოვანია მაგრამ ეს გავსო იმ ადამიანსო
რომელიცო საკუთარ თავზე, საკუთარ სიამოვნებზე ფიქრობსო და საკუთარი თავიდან გამოდისო. სულ რომ აი მე მინდა რომ ვიყო ბედნიერი. მე არ ვიცი მე სხვა როგორ იქნება. თავარია მე ახლა დღეს ბედნიერი ვიყო, მე კარგად ვიყო. მე რა რო ღვთისმცნებას ვარღვევ. მე რა რო თავარია მე ამ ღვთისმცნების დარღვევაში რა ღმერთს აპრეტენზიები აქვს ღვთისმცნების დარღვევაზე. მე ხომ თავარია მე უნდა ვიყო კარგად. მე უნდა ვიყო ბედნიერი. მე უნდა მქონდეს ახლა სიხარული. მე უნდა დავტყვი ამ ცოდვებით. და რა პრობლემაა მე რომ მე რო ცოდვას ჩავდივარ. ღვთისთვის ამას აღნიშნულობა აქვს. და ეს ადამიანები არიანო, ესე ჩამოთვლი სიონოქრო პირი. ეს ადამიანები არიანო მემრუშეებიო. ეს ადამიანები არიან ლოთები. ეს ადამიანები არიან ცოდვის დამოკიდებული ადამიანები, რომლებიც ცოდვაზე უარს არ ამბობენ. და ცოდვით კბობას ეცემიან საკუთარ თავს და ამართლებენ საკუთარ თავს ყველა ცოდვაში ადამიანები. წარმოიდგინეთ, აი როგორი ადამიანი და ღვთის ღმერთი რო ეძახესო მათო, ღვთის სახში მათ მოსვლა არ უნდაო. არადა თან იციან რო ღმერთია, თან ესეც იციან, თან მორწმუნეებიც არიან ამ დროს, თან ცოდვაც მოსწონთ. როგორ არის ეს ადამიანს, ეს ცოდვაც უნდა და მორწმუნეობაც უნდა. ეს ერთად არ გამოდის. ერთად არ გამოდის. ან ცოდვაში უნდა იყო, ან ეშმაკის სახური უნდა იყო, ან ღმერთის სახური უნდა იყო. არ შეიძლება შენ ემსახურებოდე ნარკომანიას, ლოთობას, აზარტულ თამაშებს, მემრუშეობას, გამკითხველობას, ულოცველობას, უგულობას, უსიყვარულობას და თან ამ დროს ღმერთიც გიყვარდეს. ერთად ეს ვერ იქნება. წარმოდგენ ერთად ცოდვა და მადლი ერთად არ არის. სადმე გინახავ თქვენ რომ სინათლე და სიბნელე ერთად იყოს? არ არის. ან სინათლე ან სიბნელია. სადაც სინათლე შედის, იქ სიბნელე ხრება. იქ სიბნელეს ადგილი არ აქვს, იმიტომ რომ სინათლესთან სიბნელე ადგილს ვერ იკავებს. გამორიცხულია, სადაც სიბნელე სინათლე შევა, იქ სიბნელე უეჭველი გაქრება. და სადაც სიბნელია, იქ სინათლეს ადგილი არ აქვს. ვერ იქნება ერთად ეს ყველაფერი და წარმოუდგენელი ერთად ყოფნა. ცოდვისა და სიკეთისა ერთად ვერ იქნება ეს ყველაფერი. ან ერთს უნდა კონდეს ადგილი, ან მეორეს უნდა კონდეს ადგილი. ამიტომ ადამიანი ყოველთვის უნდა ფიქრობდეს იმაზე, რომ საკუთარი სული, საკუთარი თავი აღზარდოს ღვთის წინაშე. ღვთის წინაშე დააწინაუროს ადამიანს საკუთარი თავი, წარემატოს ღვთის წინაშე, მადლი მოიპოვოს ღვთის წინაშე, დააწინაურდეს ღვთის წინაშე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, უმნიშვნელოვანესი ადამიანის ცხოვრებაში. ესევე მინდა შევეხო დღევანდელ დღეს აწლობრივ მაინც აი რატო ემზადები ჩვენ შობისთვის? რატო არის მაგალითად მე ბევრჯერ მიხადაგი ამაზე, მაგრამ დღეს ისევე მინდა რომ აი მოგიწოდოთ კიდევ ერთხელ რომ აი რის გამო მარხულობთ ახლა? რატო ვიცავთ ახლა ჩვენ ამარხვას? რატო ემზადები ჩვენ შობისათვის და რატო დააწესა ეკლესიამ შობის წინ მარხვა? იმიტომ რომ ადამიანი ბოლომდე მომზადებული შეხვედროდა შობის დღესასწაულს. წარმოიდგინე ადამიანები მარხულობენ 40 დღე და ეს 40 დღე მარხვა მარტო საჭმლის არჭამა კი არ არის. ეს მარტო საჭმლის არჭამა არ არის. 40 დღე მარხვა ნიშნავს იმას, რომ შენ 40 დღის განმავლობაში განსაკუთრებულად საკუთარ თავს ამზადებ ღმერთთან შესახვედრად. შენ განსაკუთრებულად ემზადები შობის დღესთან შესახვედრად, რომ შენ უნდა შეხვდეს შობის დღესასწაულს. შენ უნდა გაიბედნიერო საკუთარი თავი, როცა შენთვის დადგება შობის დღესასწაული. წარმოიდგინე, შენ უნდა გაიხარო ამ დღით. დღევანდელი დღე, დღევანდელ დღეს როგორ ემზადებიან ადამიანები? შობა, მერი ქრისმის, რაღაცა ხალხი ესე ეძახის, რაღაცა ახალი წელი, შობის დღესასწაული მოვიდა და რაღაც ეს ფილმები სიხარულის გადაღებულია, ესეთი ფილმები და ისინი. ეშმაკმა როგორ მოატყო ადამიანი, რომ ადამიანს გამოაცალა ძირითადი შინაარსი შობისა და რაღაცა საჩუქრების დღესასწაულად აქცია. მარტო ეს საჩუქრება და ძალიან კარგია საჩუქრები და უნიშნულოვანია, რომ ადამიანი ადამიანს ახარებს და როცა ადამიანი ადამიანს ამზადებს საჩუქარს, ვინც გიყვარს შენ რო იმისთვის რომ ამზადებს საჩუქარს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ამას ადამიანები აკეთებდნენ, ემზადებოდნენ ამ დღისთვის, რომ ადამიანს თავისი ახლობლისთვის საჩუქარი გააკეთებინა შობის დღესასწაულთან დაკავშირებით და გაეხარებინა თავისი ახლობელი. საჩუქარი ესე მიერთმია მისთვის, სიხარული მიანიჭებინა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს ტრადიცია არსებობდა ქრისტიანობაში. მაგრამ ხოდ ამ ტრადიციით არ შემოიფარგლებოდა შობის დღესასწაული. შობის დღესასწაულის უმთავრესი დანიშნულება იყო ის, რომ ადამიანი თელი არსებით შეხვედროდა შობის დღესასწაულს. გაიაზრებინა ეს, გაითავისებინა ეს. დღევანდელ დღეს ადამიანები როგორ გადავიდნენ, აი ძალიან ბევრი ადამიანთან მისაუბრია, ძალიან ბევრი ქრისტიანი, მონათული ადამიანი, მართმადიდებლად მონათული ადამიანი. შობის მარხვას არ იცავს ერთი მიზეზის გამო, უმთავრეს მიზეზის გამო. ახალი წელია შობამდე. და რა უნდა ქნას ახლა ახალი წელი მოდის და ახლა საცივს ესე უარი როგორ უნდა თქოს ახლა ახალ წელს, ახლა რა უნდა გააკეთოს ახლა? როგორი აგერ საცივი, აგერ სუფრას უშლიან ახალ წელს, ესეთი სუფრა იქნება და როგორ ახლა ამაზე უარი როგორ უნდა თქვა? მე ახლა ღმერთს ხო არ ეწყინება ახლა საცივი რო ვჭამო ახლა მე ამ ახალ წლებზე?
რაღარ ამოხტა, მე რა ღმერთია, მე რა შობის დღესასწაული მოდის. ვიღაცები ძახია, მოდი რა ეს შობის დღესასწაული გადმოწიოთ აქეთ, როგორც კათოლიკებს აქვს 25-ში აქეთ ვიდღესასწაულ, მე ახალ წელს ესე მე მერღვევა ეს მარხვა. მოდი ეს ახალ წელზე გქონდეს ეს ყველაფერი, რა გვინდა ეს ძველი სტილი ჩობა, აგერ ვიტანჯებით აგერ ახალ წელს და აგერ მთელი დღესასწაული დღესასწაულო და ჩვენ აგერ მე აგერ მარხულობთ აგერ ახალ წელს. რა დღესასწაულია ეს, ესა არის ესა. როგორ შეიძლება ეს? რატო არ შეიძლება ადამიანმა ყოველდღე ის დღესასწაულო? რატო არ შეიძლება შენ ყოველდღე გქონდეს ახალი წელი? ახალი წელი საჭმელი და სასმელი არ არის. ახალი წელი არის ყოველი ახალი დღის დაწყება შენთვის. ბედნიერება იმისა, რომ შენ დღევანდელი დღე გაგიტენდა და შენ ღმერთმა კიდევ ერთი დღე გაჩუქა. ყველა შენი დღე, ყველა შენი გათენებული დღე არის შენი ახალი წელი. შენ კიდევ ერთხელ გაძლევს ღმერთი შანსი იმისას, რომ ადამიანები გაახარო და შენგან ადამიანებმა სიხარული მიიღო. ყველა დღე ახალი წელია. ყველა დღე ქრისტიანისთვის არის ახალი წელი. ახალი ცხოვრების დასაწყისია ქრისტიანისთვის ეს დაბადება და მე ხშირად მისაუბრია თქვენთან, რომ ყველა გათენებული დღე არის მადლიერების დღე უნდა იყოს ადამიანისთვის. ყველა გათენებული დღისთვის ქრისტიანი უნდა წირავდეს მადლობას ღმერთს და მადლიერი უნდა იყოს, თვისა რომ შენ დღე გაგიცენდა და ბედნიერებით უნდა იგვიძებდე, სიხალთ უნდა იგვიძებდე, რომ შენ დღეს კიდევ ღმერთმა მოგცა საჩუქარი, მოგცა დღევანდელი დღისა, სინანულის გამოხატვის საშუალება მოგცა. გუში რაღაცა რო ვერ გააკეთე, დღეს შანსი მოგეცა, რომ დღეს მაინც გააკეთო ეს. გუშინ ვერ აპატია ადამიანს, დღეს უნდა აპატიო ადამიანს, დღეს უნდა შეუნდო ადამიანს. ამის არის ეს და წარმოიდგინეთ ადამიანებს ეს ყველაფერი გათავისებული არავ, ქრისტიანებს. და წარმოიდგინეს შენთვის განკაცებული ღმერთი, რომელიც შენთვის უნდა დაიბადო შობის ღამეს და ყოველდღე იბადება ქრისტე, მაგრამ განსაკუთრებულად შობა განსაკუთრებულ დღესასწაულია. და შენ წარმოიდგინე ამ ყველაფერს რაში ცვლი? რაში ცვლი ამ ყველაფერს? არ გცხვენია ქრისტიანს, რომ აი ამ ყველაფრის გამო შენ ქრისტიანი ამ ყველაფერს არაკეთე? და გათავისებული და გააზრებული არაკავს ეს სამწუხარო თელიერი ესე ცხოვრობს. ძალიან დიდი პროცენტულობა ჩვენი ახლობლებისა, მეგობრებისა, ნათესავებისა ესე ცხოვრობენ. ადამიანები არ მარხულობენ, ადამიანები არ ლოცულობენ, ადამიანები არ ემზადებიან ღმერთთან შესახვედრად. ერთადერთი დღე, რაც ჩვენ ცხოვრებაში უჭველი დადგება, ეს არის ჩვენი გარდაცვალების დღე. ადამიან შეიძლება ეჭვი ეპარებოდეს რაღაც რაღაცეებს, შეიძლება თუნდაც ღმერთის არსებობაში ადამიანს ეჭვი ეპარებოდეს, ფიქრობდე იმაზე, რომ სარწმუნოება სწორია თუ არ არის სწორი, ამას რო ვაკეთებ სწორია თუ არ არის, ეს სიმართლე. შეიძლება ადამიანს ამაში ეჭვი შექონდეს და ამ კითხვას ადამიანს საკუთარ თავს უსვამდეს, მაგრამ ვერც ერთი ადამიანი კითხვას ვერ დაუსვამს საკუთარ თავს იმასთან დაკავშირებით, გარდავიცვლები თუ არა გარდავიცვლები. ყველა ადამიანი ურწმუნოდ და მორწმუნეს ყოველთა ხვდება იმაზე, რომ შენ ცხოვრებაში დადგება დღე, როცა შენ უეჭველი გარდაიცვლები, როცა შენი სული და სხეული მაინც გააყრება და ამაზე ვერავინ ვერ გეკამათებ, ამაზე კამაც ვერავინ ვერ შეძლებს, იმიტომ რომ ეს დღე ჩვენ ცხოვრებაში უეჭველი დადგება. ყველა ცხოვრებაში უეჭველი დადგება. და როცა წარდგები შენ ადამიანი, რომელიც არ არსებობდი არსა და წირვის ოცებში რო იკითხება, არ არსებობიდან არსებობაში შემოგიყვანეო შენო ადამიანო, არსად არ ვარსებობდით და ჩვენ ღმერთმა არ არსებობიდან არსებობაში შემოგიყვანა თითოეული ჩვენთაგანი. წარმოგიდგენია თქვენ აი არსად არ არსებობდით. თქვენ ხო არ ფიქრობთ რომელიმე თქვენგანი, რომ დედიგზა და მამისგან დაიბადეთ და დედა და მამამ მოგცა თქვენ სული? დედაც და მამა შეძლო ერთი რამე, თქვენ არ გაეჩინეთ. ეს ნამდვილად შეელო თქვენ მშობლებს. როგორ ძალიან ბევრი ადამიანი მუცელში კლავს საკუთარ შვილს, ან საერთო თავს იკავებს შვილის გაჩენისაგან, ესეთი რამე ადამიანს შეუძლია. მაგრამ ადამიანს სული მიცეს და ადამიანი დაბადოს, ერთ არც დედას და არც მამას არ შეუძლია. ერთადერთი ვინც სულს ანიჭებს ადამიანს და ვინც სულს აძლევს იმ პატარა წვეთს, ეს არის ღმერთი. ღმერთის გარდა იმ წვეთს სულს ვერავინ ვერ მისცემს. და თითოეული ადამიანი იბადება ღმერთით. და არსებობიდან ყველა ადამიანი ღმერთ შემოყავს არსებობაში. და თითოეული თქვენთაგანი არ არსებობიდან არსებობაში დაბადებული ადამიანები ხართ. თითოეული თქვენთაგანი წარმოიდგინეთ რამხელა საჩუქარი გვაქვს თვისაგან, მოცემული ადამიანს. და ადამიანი წარმოიდგინე ამ ყველაფერზე ვერ ფიქრობს. ადამიანი ვერ იაზრებს იმას, რამხელა ქმნილება ხვთისა. როგორი საჩუქარია ხვთისა, წარმოიდგინე თითოეული ადამიანი, როგორი ბედნიერება, რომ შენ შემოხედი არსებობიდან არსებობაში, შენ მოგეცა სიცოცხლე. და შენ ამ ყველაფრის გააზრება და გათავისება არ შეგიძლია. შენ ამ ყველაფრის შესახებ არაფერი არ იცი.
შენ არ იცი სულიერი სამყარო, შენ არ იცი ეს ყველაფერი, შენ არ იცი ესა, შენი თვალი ხედავს მხოლოდ იმას, რასაც შენი მატერიალური თვალი ხედავს. Და მატერიალური თვალის გარდა შენი თვალი ვერაფერს ვერ ხედავს. შენ სარკეში იხედები და გარეგნულად ხედავ მხოლოდ საკუთარ თავს. Და იმის იგად ვერ იხედები, რომ შენ ამ სხეულში გაქვს საოცარი საუნჯე, შენ გაქვს სული, შენ გაქვს ყველაზე ძვირფასი სული, რომელსაც შენ უნდა მიხედო და მოუარო, რომელიც არის საპატრონო და მისახედი. ადამიანი რო გარდაიცვლება, მაშინ ამას ადამიანი ყველაზე კარგად ეხება, აი ახლობელი ადამიანი რო გარდაგეცვლებათ, ძალიან ბევრი ჯექონია შემთხვევა, როცა ახლობელი ადამიანი გარდაიცვლება, უცებ ხედავ რომ ის აი ვინც ძალიან გიყვარდა და ვისაც იმ სხეულს რო უყურებ, ხედავ რომ ამ სხეულში რაღაც ეს სხეული უკვე შენთვის ის ახლობელი აღარ არის. უყურებ სხეულს რომელიც ძალიან გიყვარდა და ხედავ რომ ამ სხეულში რაღაც სამ დატოვა, რაღაცა ძვირფასი მოშორდა ამ სხეულს. და ამ სხეულში არ არის რაღაცა ძვირფასი და ეს სხეული შენს ყובה უცხო უცებ. უახლოესი ადამიანის, შვილის, მშობლის, დედის, აი მამის, ძმის, რაღაცა უყურებ სხეულს და ხედავ რომ ეს სხეული ის აღარ არის ვინც გიყვარდა. და ამ სხეულს რაღაცა ძალიან ძვირფასი დაშორდა, რომელიც შენ ყველაზე ძალიან გიყვარდა. ამ სხეულიდან ამოვიდა ყველაზე ძვირფასი სული. არ დაუყურებ იგივე ცხვირი აქვს, იგივე თვალი აქვს, ჯერ კიდევ თფილია ეს სხეული. ჯერ კიდევ თფილია სხეული. ჯერ კიდევ ისეთია, ჯერ კიდევ შეგილია ეს სხეული ამოძრაო, მაგრამ ხედავ რომ იქ ყველაზე ძვირფასი არ არის და იმ წუთში ვეიწყებ წუხილს, როცა ადამიანი გარდა იმ წამიდან, როგორც კი სული სხეულს გაეყრება, იმ წამიდან იწყებ წუხილს ამ სულთან დაკავშირებით, რომ ხედავ რომ ყველაზე ძვირფასი ამ სხეულში აღარ არის. ყველაზე ძვირფასმა ეს სხეული დატოვა, სულმა დატოვა. და ეს სული არის ამ სულზე ძვირფასი არაფერი არ არის. ამ სულზე უპირატესი არაფერი არ არის, იმიტომაც წერია სახარებაში, რომ ადამიანიო ყველაფერს გაყიდისო, ყველაფერსაც კი გააჩნია და საკუთარ სულს გადაიჩენსო. სახარებაში წერია ესეც წვევი, რომ რა უნდა შეიძინოს ადამიანმა, თუ სული დაკარგეო და თუ შენი სული იზღვიეო, ამაზე ძვირფასი რა უნდა შეიძინო? ამაზე ძვირფასი რა უნდა იშოვო? სულზე ძვირფასი. სული თუ მიატოვე, სული თუ მიაგდე, სული თუ ესე დატოვე საკვების გარეშე, პატრონობის გარეშე, მარხვის გარეშე, ლოცვის გარეშე, მე რა შვები? აი, რო წარდგები ამ სულით, ეს სხეული შენ ხო ღმერთთან არ მიყვება? რო გარდაიცვლები, ამ სხეულს ხო უყურებ შენი ახლობლები, როგორ დაიტირებენ ამ შენ სხეულს, როგორ მიაბარებენ მიწას ამ სხეულს, მე ადამიანები გააგრძელებენ თავის ცხოვრებას ამ გარდაცვალების შემდეგ? ყველა გააგრძელებს, რომ დახმარხავენ შენ სხეულს, ყველა ცხოვრებას გააგრძელებს. და ეს შენი სული რო წარდგება, ესე უკვე მარტო დედის გარეშე, მამის გარეშე, მეგობრის გარეშე, ყველაფრის გარეშე რო წარდგები ღვთის წინაშე, ვერ ჩვენ სიმდიდრეს ვერ წაიღებ, ვერ ჩვენ თანამდებობას, ვერ ჩვენ მდგომარეობას, ვერაფერს ვერ წაიღებ. და რო წარდგები ამ საშინელი სამჯაროს წინაშე, ღმერთის წინაშე, რომელსაც შენ არარსებობიდან არსებობას შემოგიყვანა, რო წარდგები ღმერთს, მე რა სეტყვი? რაზე დაელაპარაკები მე ღმერთს? რა უნდა უთხრა, რომ მე იცი ამ სულზე არ ზრუნავდი? ეს ჩემი ხორცი მძლევდა, ეს ხორცი უფრო უპირატესი იყო ჩემთვის, ვიდრე ჩემი სული. და მე ეს სული ესე მიგდებული მქონდა, იმიტომ რომ ხორციო სიამონებები ძალიან მომწონდა. ხორცო მოწონდა რაღაცა ისოდო, აი მწოდოს ემონებოდი და იმ ცოდვის მონა ვიყავი და იმ ცოდვის მსახური ვიყავი მე. და ეს სული ესე მიგდებული მყავდა და ამ სულიერ ცხოვრებაზე მე არ ფიქრობდი. გული ხო დაგწება მე რო წარდგები ღვთის წინაშე? და ის ხორციელი არაფერი არ გაკვება იქ. ის ხორცელი სიამონები ყველაფერი ერთი წუთის და ერთი წამის არის. ერთი წუთი და ერთი წამია ყველაფერი რაც კი ხორცელია. და სულიერი არის მარადიული. სულიერი არის მარადიული ცხოვრება. და ღმერთმა დააგლოცოთ ყველანი, ღმერთმა გააგახაროთ და ღვთის კურთხება, წყალობა, მადლი და სიკეთე არ მოგაკოთ. ღმერთმა შეგაძლებინოთ ყველას სიწმინდით, პატიოსნებით ცხოვრება ღვთის წინაშე. გაუფრთხილდით საკუთარ ყველაზე ძვირფას სულს, გაუფრთხილდით თქვენი სულები შეინარჩუნეთ. არ დაკარგოთ სული, არ წარწმუნდოთ საკუთარი სული. ჯობია სხეულს ეთკინოს, ჯობია სხეულმა ცოტა ტკივილი დაითმინოს, ჯობია დამიჯერეთ, ჯობია ამ ქვეყანაზე დაითმინოთ და მერე მარადიული ცხოვრება მოიპოვოთ ღვთის წინაშე. ვიდრე ამ ცხოვრებაში დატკბეთ, ამ ცხოვრებაში ეს ხორცს რაღაცა სიამონება და სიხარული მიანიჭოთ და მერე მარადიული ცხოვრება დაკარგოთ და მარადიული სასწაულები დაკარგოთ ღმერთთან. იქ მარადიულია ცხოვრება, იქ არ სრულდება ცხოვრება, იქ არის დაუსრულებელი ცხოვრება. აქ ჩვენი ცხოვრების წლები არის განსაზღვრული. აი მაქსიმუმი ჩვენი ამ ქვეყნიური ცხოვრება არის 120 წელი. მეტი არ არის ამ ქვეყნიური ცხოვრება. მაქსიმუმია. მაქსიმუმი. და საშუალო ადამიანის ცხოვრების წლები დღეს უკვე ამ დაცემული, ამ განადგურებული ადამიანის ბუნებისა, რაც ადამიანს მოსწოვეს ბუნება და ყველაფერი გაანადგურა, ხო ეს მატერიალური სხეული, საჭმელი, ყველაფერი გაანადგურა ადამიანმა. დღეს უკვე ადამიანის წლები ჩამოვიდა უკვე 60 წელზე.
უფრო ჩამოაგდა კიდევაც 60 წელს. მე მასშტაბურად ადამიანს ცხოვრება ძალიან დაპატარა და უფრო ხანმოკლე გახდა ადამიანის ცხოვრება ამ ქვეყანაში. საშუალო წლები უკვე ძალიან ცოტა ადამიანისა. 40 წელს კაცები ძლივწდებიან 50 წელს ინფარქტები და იმი ძალიან სწრაფად იღუპებიან. ძალიან სწრაფად მიდის ადამიანი ამ ქვეყნიდან და ძალიან ცოტა და ამ ცხოვრების ის 100 წელს ნახევარი გძინავს. ნახევარი გძინავს იმ წლებსაც, რასაც ღმერთი გვაძლევს იქიდან კიდევ ნახევარ ძილში ვატარებთ და ნახევარი ნახევარ ცხოვრობთ იმ წლებიდან გამომდინარე, წარმოიდგინეთ. დააკვირდით, აი, მოხუცი ადამიანი რო არიძინებს, ბოდიშს რო გამიგზა სიტყვა. რატომ არიძინებენ მოხუცი ადამიანები? დააკვირდით. თქვენ იმაში რომ მოხუცებს ძალიან ცოტა ძინავს. ბავშვებს ძალიან ბევრი ძინავთ, პატარა ბავშვებს. და მოხუცებს ძალიან ცოტა ძინავს. რატომ? იმიტომ რომ შინაგანადაც ხვდებიან რომ ძალიან სწრაფად შეიძლება მათი ცხოვრება გავიდეს და ძალიან ცუდა იყენებენ ამ ცხოვრებას ბოლომდე და დიდხანს ჩებიან და ძალიან ცოტა სიძინებენ ხოლმე მოხუცი ადამიანები. რომ რაღაცა უფრო მეტი დრო გაატარონ კიდე, იმიტომ რომ უკვე წლები მათი მოკლდება და უკვე მალე გასვლელდებათ ამ ქვეყნიდან. მერტვა დააგულოთ და გაგახაროთ, ის კურთხევა წყალობა და მადლი არ მოგაკოთ და გილოცავთ ყველას. შობა ახალ წელს, ახლა უკვე ახალ წლამდე ალბათ შეიძლება ვეღარ შევხვდეთ, რეალი 2-ში უნდა შევხვდეთ. 2 იანვარს უკვე 2 იანვარს იქნება უკვე კვირის წირვა, შაბათს ახალ წელს გვექნება 1 იანვარს ლოცვა იქნება, შაბათის ლოცვა კვირას უკვე 2 იანვარს წირვა იქნება და ყველას გილოცავთ ახალ წელს. მერტვა მრავალს დააგასვლოთ, გაგახაროთ და მერტვა ბედნიერები და სიკეთით შეგვახვედროს მერტვა ყველანი ეს ახალი წელი ჩვენთვის ახალი ცხოვრების დასაწყისი ყოფილიყოს და კიდევ უფრო მეტად დაახლოებისა ღვთისა. გაგახაროთ და დააგლოცოთ მერტვა.